გვერდით, ერთხელ რომელიღაცა გარემოს დამცველს შეხვდე და ასე შემდეგ და დაიწყო პრობლემა. ლევან, ერთი წუთი შეგაცხვეტინებთ, ირმა ინაშვილი არის ახლა ჩვენთან ხაზზე, როგორც შეგვატყობინეს, დაიძაბა სიტუაცია იორ მუღალოში, ლევან, დაგიბრუნდებით. ირმა, თუ გესმით, ჩემი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. მესმის, გამარჯობა. ირმა, რა შეგიძლია გვითხრათ იორ მუღალოსთან დაკავშირებით, რამდენად რეალური არის ინფორმაცია მან მომხდარი რაღაც დაპირისპირების შესახებ? დაპირისპირებას არა აქვს ადგილი, უბრალოდ იორ მუღალოს ყველა საარჩევნო უბანზე დაახლოებით 1 საათია დაიწყო შტურმი. შტურმში გულისხმობ იმას, რომ მიყავთ სამარშრუტო ავტობუსები ამობჩეველი, რომელსაც უკავია ან ვადაგასული პირადობის მოწმობები, ან საერთოდ სხვა ადამიანის პირადობის მოწმობა. საარჩევნო კაბინაში, ეგრეთ წოდებულ კაბინაში, ორ-ორი ადამიანი შედის. არის მიმანიშნებელი ნომრები პარტიის 41 ფათ ამათი კაბინაში არის. უაღრესად თვალსაჩინო დარღვევებს. ანუ შტურმზე როცა საუბრობდა დარღვევებში ადანაშაულებს, საუბრობს სახელისუფლებო შტურმზე, ირმა? ამ შემთხვევაში კი, იმიტომ რომ ჩვენ დავასაჯაროთ ფაქტი, როდესაც საკანცელარიო სააღრიცხო ჟურნალში ჩადებული იყო პირდაპირ სახელისუფლებო კანდიდატის სარეკლამო ბუკლეტი. ეს ერთი, რაც გუშინ წინდა ვაფიქსირეთ ჩვენ. ამის გარდა ეს ვადაგასული პირადობების ათობით მოწმობებზეა საუბარი, ერთზე და ორზე კი არა. რეალურად იქ არ არის იმ რაოდენობის ამობრჩეველი, რა რაოდენობაც მერე აკავდებს ხოლმე არჩევნებს. კარგი, სწორედ იორ მუღალოს უბნებიდან ხდება საარჩევნო გაყალბებები ძირითადად. კარგით. ყველა დროში ამას ხელისუფლება აკეთებს. მადლობა ირმა, ჩვენ დღის განმავლობაში აუცილებლად დაგიკავშირდებით მაშასე. ინაშვილი ამბობს, რომ სახელისუფლებო შტურმი დაიწყო საარჩევნო უბანზე და თეატრულუკიანი გამოდის უკვე.